Tbilisi თავდაცვის სამინისტროს მართველობაში გადადის. Რაც თავად Tbilisi ამშენის ხელმძღვანელის პანტიკო თორდიას ინიციატივის შედეგია. Tbilisi ამშენი ერთიანი სამხედრო სარემონტო და სამრეწველო კომპლექსი იქნება. Სამინისტრო და ამშენი წლების განმავლობაში ისედაც თანამშრომლობდნენ. Უწყების ტექნიკის სარემონტო სამუშაოებს სწორედ Tbilisi ამშენი ატარებდა. Თავდაცვის სამინისტროს მართველობაში გადასულ Tbilisi ამშენს კვლავ პანტიკო თორდია უხელმძღვანელებს. Საქართველოს თავდაცვის შემადგენლობაში Tbilisi ამშენი შემოდის. Აღნიშნული ინიციატივა Tbilisi ამშენის ხელმძღვანელობას ეკუთვნის. Ჩვენ დიდი ხანია თანამშრომლობთ Tbilisi ამშენთან, რაც სხვადასხვა სახის ტექნიკის სარემონტო სამუშაოების შესაძლებლობას გულისხმობს. Ჩვენი მთავარი დამკვეთი ჩვენი პარტნიორი ეს არის თავდაცვის სამინისტრო, ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე, სამუშაოს სპეციფიკიდან გამომდინარე. დღეს ესე იგი არის ჩაფიქრებული სერიოზული პროგრამა. Ჩვენი ქართლის ბაზარში შეიქმნა სამხედრო მეცნიერების კომპლექსი.